Тахорул Шахвадрабзе потенциори амовчавлобис фуршетит рамаспинзлобис тема националури мозраобиствис иронии сабабия, тундац ист анондарговас укавширдебодес. Парламентис тамждомаре шесазло унеблиер ганцхадеба, ромелиц Либерти Бандис 600 წარმომადგენელთან შეხვედრაზე თანამშრომლის სტატუსით დამსწრე ლიბერალი ჟურნალისტმა გაავრცელა დღეს უკვე საჯარო განხილვის საგანია. კონკრეტულად რაზე საუბრობს საზოგადოება თემის დეტალები ნახეთ ბერთა ბარამიძის სიუჟეტში. Фуршети га интересует шехведра. Фуршетис тематавад мртвели гундис лидеребистус ресторан сенатчи гахта актуалури. Дахорул шекребазе парламенти спикерс иронит, маграм ар гамоурицхавс ром нацмозраобис фондидан дафинансебули масминзлоба партиас амомчевлис москвидват чаетвалос да хутмагат даджаримдес. Ту жарима хутмаги фуршети танацгаурдеба, икнеба ахали стумробиса да ангаришебис чабаребис сабабит. Да эс иго, гарконцилит ангариши мосахлеобисадми იმ საქმიანობის შესახებ, რაც ჩვენ გავწიეთ ბოლო წლების განმავლობაში. გინდა და არ ქვით ამას წინასაარჩევნო, გინდა არა ამას მნიშვნელობა არ აქვს. ლიბერალი ჟურნალისტის მიერ კონსპირაციულად მოპოვებული განცხადება უყურადღებო არ დარჩენია მედიას. ეხლაც ეს ცინიკური ფრაზები თქვა, იმიტომ რომ წარმოგიდგენა რომ არის ჩაკეტილ სიფრცეში და მისი ნათქვამი არ წავა ამ სიფრცის იქით და ვერ მოისმენენ, ვერ წაიკითხავენ ამას ის ადამიანები, რომლებიც მას არ დაეთანხმებიან. Идеологиურ შეჯიბრებითობაზე დამყარებული პოლიტიკური ბრძოლის პრინციპის დეკლარირებისას ნაციონალური მოძრაობა თამამია, რადგან დარწმუნებულია, რომ მისი საარჩევნო ხარჯები გამჭვირვალე და კანონიერია. სამართლებრივ დაურღვევებს მართველი გუნდი მხოლოდ პოლიტიკურ ოპონენტებთან ხედავს. თემა როდესაც არის მტკიცებულება იმისა და ძალიან ნათლად ჩანს, რომ ამას ახორციელებენ, შემდგომ უკვე ამას რა თქმა უნდა მოყვება რეაგირება. სამართლებრივი რეაგირება ნაციონალური მოძრაობის წინასაარჩევნო აქტივობაზე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას აქვს. ორგანიზაციის წევრებმა მართველი პარტიის ამომრჩევლებთან დახურულ შეხვედრებში უკვე კონკრეტული კანონდარღვევა შენიშნეს. პოლიტიკური გაერთიანების შესახებ საქართველოს კანონის მუხლები ირღვევა, რადგან ამ ნორმებში მითითებულია, რომ ამომრჩევლისათვის პირდაპირ ან არაპირდაპირ აიმე სახის მომსახურების შეთავაზება და მითუმეტეს გაწევა სწორედ კანონდარღვევას წარმოადგენს. განცხადების ფორმით იურისტთა ასოციაციას სამართლებრივი გადაცნობების ნუსხა კონტროლის პალატაში უკვე გაგზავნილი აქვს. სავალდებულო რეაგირების მოლოდინში იურისტები წინასწარვე ფიქრობენ, რომ მათქმედებას შედეგი არ მოჰყვება.